ეს ბატონოს ასე გოგიტობაძის პოზიციები პირდაპირ არის რუსული წისქვილის წყალზე დამსხველი. ანუ ჩვენ როცა ანუ ჩვენ დიდი ხალხი პიკუები ხარო. გოგიტობაძე არის ჩვენა ვარ პიკუჩო. მაშინ არ მოგეწიოთ ეს არარაობა. ეხლა ციხა შეგანწრულ თავში ბიჭო. არა კაცი ხარ შენ ეს. უძელი ეს. ესეთი რაღაცები. არა არა. ბატონებო თუ შეიძლება ძალიან. ხო. ესეთი რაღაცები, ესეთი რაღაცები არ გვინდა. ბატონებ ხოა. I pull up best. Did but this took the twist.